მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. კეთილი იყოს ჩემი ფეხი, პირველად ავარ თქვენთან სტუმრად და იმედია პირველი და უკანასკნელი არ იქნება და კარგად ვითანამშრომლებთ ჩვენ. ხლა რამდენიმე საკითხი, რომელიც საზოგადოებას აწუხებს, თითოეულ ჩვენთანგანს აწუხებს და ვიდრე კითხვებს დამისვალდეთ, ალბათ იმ კითხვათაგანი კითხვათა შორის ერთი ასეთიც იქნება. რა მდგომარეობა, ეკონომიკური მდგომარეობა, ბიუჯეტი, ლარის კურსის აბსოლუტური დევალვაცია და გაუპატიურება და აღარ არის უკვე ადგილი სადღეველად დავარდეს და ჩვენი დღევანდელი ხელისუფლების ამ კუთხით აბსოლუტური უმწეობა, აბსოლუტური უმწეობა. ეხლა, როდესაც საუბრობენ, ჩვენ გვახსოვს, რომ ლართან დაკავშირებით ამბობდნენ, რომ წინა ქადაგიძე იყოფილა თურმე ეროვნული ბანკის მმართველი და ხელმძღვანელი დამნაშავე. აღმოჩნდა, რომ ბატონი ქადაგიძე წინა ხელისუფლების წარმომადგენლად რომ იყო მონათული და ალბათ ასეც იყო, არ ყოფილა ამაში დამნაშავე. შემდეგ იშვერდა ჩვენსკენ ხელს, რომ ჩვენ თურმე ჰეჯირიზაცია არ გვესმის და მრჩევლები არ აქვს მოქალაქეებს, ეკონომისტები, რომ მათ გურჩიონ სად დავაბანდო და როგორ დავაბანდოთ ფული და როგორ დამოკიდებულება ქონდეს ლართან, სად არის ამდენი თანხა რომ ეს იყოს. აღმოჩნდა რომ ესეც არ არის სწორი და ლარი ისევ აგძელებს გაუფასურებას და ეხლა კიდევ აბსოლუტურად გაუგებრობა რომ თურმე რეგიონში მიმდინარე პრობლემები არის ჩვენი ეროვნული ლარის უბედურების მიზანი. ტყუილია ბატონებო, ეს ტყუილია და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის სიცრუე და თავის თქვენ თავს ნუაძლევთ ამის თქმის უფლებას, იმიტომ რომ თუ არიცით, ეს არის ერთი უბედურება, თუ იცით და მალავთ, ეს ორჯერ უფრო დიდი უბედურება და რატომ? გადახედეთ აი გუშინდელ დღევანდელ მონაცემებს, ბლუმბერგის მონაცემებს, გაგიგიათ ალბათ ბლუმბერგის სავაჭრო ბირჟა ის არ ექვემდებარება შეკითხვებს, იმიტომ რომ ყველაზე რეალური ამსახველი მსოფლიოში მიმდინარე ეკონომიკური ფულად საკრედიტო საბარჟო საბირჟო ოპერაციების არის ბლუმბერგის შკალა და ბლუმბერგი მთელი თავისი მონაცემებით, სადაც პირდაპირ არის რომ პირდაპირ არის მითითებული და ნაჩვენებია, სპეციალურად უყურებდი მე მაგას ჩვენს ეკონომისტებთან ერთად, რომ ბოლო ერთი თვის მანძილზე რეგიონში, ჩვენ სამეზობლოში, ასე გულისხმობდნენ საქართველოს, გულისხმობ თურქეთს, სომხეთს, აზერბაიჯანს და რუსეთს, ყველაზე უფრო მეტად დოლართან შეფარდებით გაუფასურებული არის ქართული ეროვნული სიამაყე, ჩვენი ლარი. აი მაგ გაუფასურდა ბოლო ერთი თვის მანძილზე 11.82%-ით ლარი დოლართან შეფარდებით. მე გეტყვით უბრალოდ სხვაში, როდესაც ესეთი ზოგადი წამო როშებები როიციან ჩვენმა მინისტრებმა, მე გეტყვით კონკრეტულ ფაქტებს. აზერბაიჯანული მანათი გაუფასურდა დოლართან 4.83%-ით ხოლო თურქული ლირა 5%-ით. სომხური დრამი, პრაქტიკულად სომხურ დრამს პრაქტიკულად არ შეხებია გაუფასურება 0.31%. ხოლო რუსული რუბლი საერთოდ პირიქით, არა თუ გაუფასურდა, დაიწყო გამყარება და დღეს მონაცემით 3.33%. ესე იგი, თუ გარე ფაქტორებიც აღარაა დარჩენილი, რაღაც საითკენ უნდა გავიშვიროთ ხელი. ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის რა თქმა უნდა თავის მოტყუება და საზოგადოება არის აღშფოთებული და რაღაც კონკრეტული ფაქტები მე ერთი კვირის წინ ვამბობდი ეკონომიკურ ბლოკთან დაკავშირებით და შემდეგ ძალიან მკვეთრ გამონათქვამები მქონდა და ეხლა მივხვდი პარლამენტში რომ ეკონომიკურ ბლოკის წარმომადგენლები დაიბარონ და მოთხოვონ პასუხი. ან კიდევ ერთს ვიტყვი ამ თემასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე დანარჩენ შეკითხვებს. საუბარი 2017 წლის ბიუჯეტზე მოგების გადასახადი პრაქტიკულად შემცირდა. არ არის სწორი ბატონებო, თქვენ მოგების გადასახადი რომ ცირდება, ვის უმცირდება? სახელმწიფო სერიოზულ მსხვილ კორპორაციებს და სიპებს, რომელთაც ისედაც უზარმაზარი მხარდაჭერა აქვს სახელმწიფოსგან და პრაქტიკულად მათვის მოგების გადასახადის შემცირება ეს არაფერს არ ნიშნავს. მოგების გადასახადის შემცირება უნდა ნიშნავს ცირე ბიზნესისთვის, საშუალო ბიზნესისთვის. ეს ასე არ ხდება. სულ 15 ორგანიზაცია, რომელსაც შეიძლება ეს შეუმცირდეს და იმის გამო, რომ მოგების გადასახადი ამ 5-17 ორგანიზაციისთვის მცირდება, ბიუჯეტს აკლდება 600 მილიონი ლარი და 600 მილიონი ლარის ამოღება ხელისუფლებამ გადაწყვიტა ფასების მომატებით. აბა ეს ნორმალურია აქციზების გაზრდით. ამიტომ უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად სხვანაირი მიდგომა, უნდა ყოფილიყო დამატებითი ღირებულების გადასახადის შემცირება, სოციალური გადასახადის შემცირება, რომ ეგრძნო საშუალო ბიზნესს, ცირე ბიზნესს და არა ისეთ
თქვათ მონსტრებს ჭყალებში, რა თქმა უნდა, როგორიც არის 5-10 ორგანიზაცია, რომელთათვისაც მოგების გადასახადის გაუქმებას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. Да ეს ყველაფერი პირიქით აწובה რეალურ ბიზნესს და ისევ ჩვენ ჯიბეებს. აქედან გამომდინარე მე ვიტყვი რომ არანაირი დაგეგმვა, არანაირი წინასწარ გათვლა ეკონომიკური პარამეტრების არ იყო და არ ვიცი სხვები როგორ, მაგრამ ჩვენ ყოველდღიურად აქვს კონტაქტი ხალხთან, დავდივართ ბაზრობებზე, გაორმაგებული და გასამაგებულია ფასები არამხოლოდ საწვავზე, არამხოლოდ ავტომანქანის ნაწილებზე, საპოხო და ზეთებზე და სხვა, არამედ პროდუქტებზე, ფქვილი, შაქარი, караკი, წამლები და სამწუხაროდ საიანროდ და თებერვალში კიდევ უფრო გაძვირდება. ამიტომ კატასტროფამდე, სოციალურ აფეთქებამდე რო არ მივიდეს, ჩვენ ოპოზიციონერები ვართ, მაგრამ ვართ კეთილის სურველები პრაქტიკულად და ნიშნის მოგებით, არ გვიყვარს საუბარი ხელისუფლების მიმართ, მაგრამ ვართ ძალიან პრინციპული და კვეთრი ოპოზიციონერები და მოვთხოვთ ხელისუფლებას, რომ სოციალურ აფეთქებამდე რომ არ მივიყვანოთ საქმე, არის სერიოზული ცვლილებები, თუნდაც სისტემური, თუნდაც სერიოზული საკადრო ცვლილებები, იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც ეკონომიკურ ბლოკს ვითომ ხელმძღვანელობენ, არაფრის წარმმართველები არ არიან. მათ არათუ რეფორმატორობა, არამედ არსებულის გამოსწორებაც კი არ შეუძლია და ყველაზე დიდი უბედურება ის არის და შეურაცხმყოფელია უბრალოდ, რომ ისინი სახელს არ არქმევენ ამ პრობლემებს. და გვეუბნებიან რომ ეს ის გზა, რომელიც აძრამდე მიგვიყვანს, რომ გვეუბნებიან რომ თუმე ბუჯაფული რო დაინახეს ვიღაცის ჯიბეში, ტანში აჟრჟოლებ და ღამე არ ძინავთ. გვეუბნებიან რომ თუმე ამერიკის გამარჯვებულ პრეზიდენტის ეკონომიკური პროგრამა არის გადაღებული საქართველოსთან. ნუ არ ვიცი ბატონებო, თქვენ თუ თქვენი ოჯახის წევრებს ატყუებთ და რაღაც ეთამაშებით, არა, მაგრამ თქვენ საზოგადოებას უყურებთ, თვალს და ერთი გაითავისეთ, რომ დითანამდებობებზე შეხეთხართ, სანამ ხართ იქ. ამიტომ არ მოგმართავთ, ესე რომ სერიოზული ქმედებებია საჭირო. და კიდევ ერთი, მოусმინეთ ოპოზიციას, მოусმინეთ სპეციალისტებს, მოусმინეთ საზოგადოებას. ნუდგეხათ ჯიფში და გაბუტულები, როდესაც რაღაცას გეუნებით, ნუგწყით. იმიტომ რომ გეუნებით, იმიტომ რომ არიცით, ან ვერ ხვდებით. ან ფანჯრებიდან, კაბინეტის და მანქანის გარდა არ იხედები და არ გამოდიხართ და რეალობა პულზე ხელი არ აქვს დადებული. ჩვენ ჯერ კიდევ 2-3 წლის ვამბობდით, რომ უნდა დაწყებულიყო დედოლარიზაციის პროცესი. ვამბობდით, რომ სწორი პარამეტრები უნდა ყოფილიყო ბიუჯეტში დაგეგმილი, რომ არის აბსოლუტურად დაუბალანსებელი ბიუჯეტი, რომ უნდა შემცირებულიყო ბიუროკრატიული ხარჯები, რომ უნდა უფრო მეტად ყოფილიყო გათვლილი ყველა მთელი რიგი საკითხები, რომელმაც უნდა შეამსუბუქოს ლარის რეალური კურსი. და მეტი პროფესიონალიზმი არც ერთი, არც მეორე და არც მესამე არ განხორციელდა. აღარ მომბობთ იმას, რომ ბიუჯეტისთვის გამყარებული გრანტებიც კი არ იქნა ათვისებული. 11-12 თვე დაიწყო და დაახლოებით 123 მილიონი ლარი არ არის ათვის, დოლარი არ არის ათვისებული. არ არის 385 მილიონი ინვესტიცია ათვისებული ისე ბიუჯეტის გამყარებისთვის და ძალიან ბევრი მიმართულებით არის ჩავარდნა და აქედან გამომდინა წარმოების ამუშავება, სამუშაო ადგილების შექმნა, რომელი ერთი, ამიტომ აქედან გამომდინარე შეუძლებელია ეროვნული ვალუტა ყოფილიყო ისე როგორც არის და თუ ასე გაგრძელდა ორი საშიშროების წინაშე დგევართ, პირველი სოციალური აფეთქების ეს ერთი და მეორე რა 3-3-მდე ავალარი. ამიტომ სერიოზული ქმედებებია საჭირო. იგივე ის ინტერვენცია 40 მილიონიანი რომელიც გააკეთა დღევანდელმა ხელისუფლებამ ნაგვიანებია. ხო ხედავთ კი მოხდა, მაგრამ დარეგულდა, მაგრამ შესაძლებელია უახლოეს ხანებში ეს ქირურგიული ჩარევით ლარის კურსი მეტნა უკან სერიოზულად არ დაიწევს, მაგრამ ამ დონეზე მაინც გაჩერდეს, მაგრამ ეს იქნება დროებითი ეფექტი და თუ ჩვენს მიერ ჩამოთვლილი მიდგომები ბიუჯეტის დაგეგმვის და საერთოდ ეკონომიკის გაჯანსაღების, ეკონომიკის არსებობის არ შეიცვალა, სულ ასეთი სტაგნაციისა და პრობლემატიკის წინაშე ვიქნებით. აზერბაიჯანმა ერთი წლის წინ დაიწყო დედოლარიზაციის პროცესი. ორი წლის წინ, სამი წლის წინ ვამბობდით, არ შეეძლოთ რომ მოესმინათ. ჩვენ ვამბობთ, ჩამოყალიბებული ჭიპმოჭრილი ეკონომისტები არ არის აუცილებელი, რომ ყველანი იყვნენ იქ მეცნიერებია თუ პოლიტიკოსები, როგორც ჩვენ ვართ, მაგრამ სანამ რაიმეს ვიტყვი ჩვენ სერიოზულ სპეციალისტებს
ვეკითხებით, ვაანალიზებ და მე როდესაც გავაანალიზე წინა წლის ბიუჯეტი და დღევანდელი, ნახეთ რომ უამრავი სუსტი ადგილებია იქ. უამრავი და იგივე როდესაც საუბარია ბიუჯეტის შემცირებაზე, ბიუროკრატიული ხარჯებთან დაკავშირებით. ძლივს მიხვდნენ ამას, მაგრამ ამცირებენ 10%-ით, ეს არის ცოტა, მცირე. ჩვენ პროგრამაში საარჩევნოში რეალურად გვეწერა და შესაძლებელია ეს განხორციელდეს, აუცილებელია სულ მცირე 40%-ით ეს ხარჯები და ძალიან დიდი რაოდენობით თანხა გამონთავისუფლდებოდა, რომ შემდეგ წარმართული იყო სოციალური პროგრამების განხორციელებაზე. მთავარი ცით პრობლემა კიდევ ერთხელ ვამბობ და ხას უსვამ. ქართულ ოცნებაში ძალიან ბევრი წესიერი ადამიანი არის და ბევრთან მეგობრობ, თუ ამას რაიმე მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მთავარი მათი ხელისუფლების დღევანდელის არის ის, რომ მათ ჯერთი არ აქვთ პროფესიონალიზმი უმეტეს ძალიან ბევრს და მეორეც ერთი არ უყვართ მოსმენა. როგორც კი რაიმეს ეუბნები, მაინც და მაინც ოპოზიციურ ჭრილში უნდა განიხილონ ეს ყველაფერი და არა როგორც ვთქვათ კეთილისურველი, რომელიც სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე ეუბნები, რომ არაკეთებს სწორად, ან ეს ადამიანი არ არის იქ დასანიშნი, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ვალუტის ჯიხურის გადამსვლელი როცა იყავი წლების მანძილზე, არ შეიძლება ჩაგბარდეს ძალიან დიდი მიმართულებები. ასეთები იქ ბევრნი არიან და სასაცილოა. და როდესაც მე ვსაუბრობ, ყოველთვის არსებობს პოლიტიკა ნამდვილი და არსებობს კონიუნქტურული პოლიტიკა. კაბინეტში როგორ მოხდე და როგორ გააჩერდე იქ დიდი ხანი. აი მეორეზე რო არიან დაცკაპულები და გახელებულები და ჩამოყალიბებულები, იმიტომაა რომ ქართული ეკონომიკა, ჩვენი ეკონომიკა ესე მოიკოჭლებს. ეს არის ძალიან რთული პროცესი. ძალიან რთული პროცესი და მე ვფიქრობ, რომ აქ საჩქარო არ არის არაფერი. Ну, rato vis rauchilebelia ekhla. Je eseti me ravtkvi iseti byudzhetis shevsebis, sheni sakutaris sheni eronuli mitsebis gaqidvit rom apireps is sheavs. Es uno iqos 10 protsesi, rogorc Evropis kveqnebshia. Byudzhetis sheavses she sva parametrebit da ara sheni mitsebis uzramozdravi khonebis gaqidvit. Je eseti ar modian am im raodenobi tankhebi ar shemova am mitsebis gaqhsqusebit, romlitats undat byudzhetis sheavs unda. Me urotseti, es ari zalyan rtuli protsesi, es ari zalyan ხანგრძლივი პროცესი, ამ მექანიზმია დასახვეწი, რანაირად, როგორ შეიძლება იყოს იჯარა, ხანგრძლივი იჯარა, ნახევარსაუკუნოვანი, 50-წლიანი, 99-წლიანი იჯარებია მიღებული, მაგრამ მაგალითად, რატომ მოყვას რამდენიმე ევროპული ან სამხრეთ ამერიკული ქვეყანა? იქ სხვა პროცესები არის. საქართველოში სხვა პროცესებია. საერთოდ ქვეყანას, რომელსაც ტერიტორიები დაკარგული აქვს, ტერიტორიები უნდა დაბრუნებაზე უნდა იფიქროს და არასაკუთარი ტერიტორიების გაყიდვაზე ინვესტიციების მოზიდვის გამართლების მიზნით. ამიტომ ნაჩქარები, მე მიმაჩნია, რომ ეს პროცესი არის ნაჩქარები. რაღაცა დონეზე შესაძლებელია, არ ვამბობ, რომ არ შეიძლება, რომ ინვესტორებს სერიოზულს არ მივცეთ საშუალება, რომ მოიკიდოს ფეხი და ჩადოს სერიოზული ინვესტიცია, მაგრამ ესეც უნდა იყოს შერჩევით და ისე ხელაღებით ამის გაკეთება, ისე როგორც ნარკოტიკებთან დაკავშირებით, ისე როგორც სხვა საკითხებია, მე ეს მაგონებს, ამას შევარქვი მე თეიმურას ხევისთავიზმი. გახსოვთ თქვენ ჯაყოსხიზნების პერსონაჟი, ინტელიგენტი, ეს უმოქმედო ინტელიგენტი, უხასიათო ინტელიგენტი, განათლებული, მაგრამ ესეთი ძალიან რბილი, რბილსხეულა ინტელიგენტი თეიმურას ხევისთავი, რომელსაც თავზე ამხობდნენ ყველაფერს, ოჯახსაც, ცოლის ზნეობასაც, მიწებზე ცხვები ჩამოუსახლდნენ და ეს კიდევ გაიძახო და ევროპას არ ჩამორჩეთ და ლოიდ ჯორჯს და კლემანსოს წერილებს წერდა, როგორი უნდა იყოს დემოკრატია და დაარდობდა დილიდან ღამემდე ზანზიბარის ირიგაციას. ასიაზე. ამას იცით რატო ამბობ? ჩვენ ქართველებს ეს გვახასიათებს, აი ძალიან ესეთი ზოგადი ბტყელბტყელი ფრაზები, მაგრამ გვავიწყდება სამშობლო ქვეყანა და ჩვენი პირადი საქმე. თუ რა შაულის პატრონი ტყეში ეძებდა პანტასაო, ჩვენ აქ ბევრი რამე გვაქვს კარგი და ის უნდა განვავითაროთ და არ შეიძლება ყველაფრის გადმოტანა ბრმად. ისევე როგორც მე ვერ გავიგე ეს ხელაღებით ნარკოტიკების ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით, რატომ არის ასეთი გავეშებული
და ესეთი ცდელობები, რომ გინდა თუ არა დავაკანონოთ რაღაცა, ამასაც უნდა პროცესში გაწერა. რა თქმა უნდა, სულაც ჯერთი ვიცოდე ყველამ, რომ ნარკოტიკი ნარკოტიკია, მსუბუქია ნაკლებად ძლიერი თუ დამანგრეველი, აბსოლუტურად იწყებენ პატარით, ამთავრებენ ძლიერით. ვიცით ეს კარგად ჩვენ, მაგრამ აქაც დიფერენციაციაა საჭირო. ამიტომ ხელაღებით ესე სასწრაფოდ ამის ყველაფრის გაკეთებას დრო უნდა, გამოცდილება, პროფესიონალიზმი, მაგრამ იცით მე ყველაზე მეტად რა მადარდებს? ყველაფერზე ლაპარაკობს დღევანდელი ხელისუფლებას და ოპოზიციის ნაწილით უმთავრეს საფიქრალზე და ძირითად იპოსტაზე, რა საქართველოსთვის არის ნომერი პირველი. ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე მუშაობის დაწყება. ყველაფერი ადარდებთ. გარდა სამაჩაბლოსი, გარდა აფხაზეთის, გარდა გაჩუქებული დანარჩენი მიწების კოდორის, ყველაფერი ადარდებთ საზღვრების დემილიტაცია დემარკაციასთან გარდა. დავა კონკრეტო, რომ ვიშვეთ, მაინც და მაინც რუსეთისკენ ხელს დიახ, ოკუპაციის პროცესებია და მოსაგვარებელია, მაგრამ საზღვრები რომ ვერ დავადგინეთ, სხვაგან იქ ვინ გაგვიშლის ხელს? იქაც რომ გარკვეული კითხვები ჩდება, ღიათვა, მეც აღარ ვიტყვი. ამაზე ვიფიქროთ, რა გჭირს, ასე რომ ვიწყებ საიდანღაც და აი იქ არის ასე, იქ რო არის ასე, იქამდე მისვლა საჭირო და რო ვერ მივდივართ, იგივე ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, ხომ? ვიზა ლიბერალიზაცია, ეს არის ასოცირების წევრობის თამზდევი პროცესი. სხვათაშორის ასოცირების წევრი საპატიო თუ ჩვეულებრივი წევრი არიან ჩრდილოეთ აფრიკის რამდენიმე ქვეყანას და ლათინური ამერიკის რამდენიმე ქვეყანას. ამიტომ ჩვენთან რომ ესეთი ესე მოიტანეს, რომ ასოცირების წევრობით აშენდება ქვეყანა, ეს ასე არ არის. თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ არაფერს განსაკუთრებულს არ იძლევა. მით უმეტეს უახლოესი ხანების, ვიდრე ჩვენი სოფლის მეურნეობა და ეკონომიკა ფეხზე არ დადგება და ამასთან დაკავშირებით ვიზა ლიბერალიზაცია. როდის ვამბობდით, რომ ნუ ატყუებთ საზოგადოებას? კარგია თავისუფალი შენგენის ზონაში მოგზაურობა, მაგრამ უნდა დეტალურად აუხსნათ, რომ ეს არ იძლევა სწავლის საშუალებას, ეს არ იძლევა მუშაობის საშუალებას. ეს არის მოკლე ვადიანი ჩვეულებრივი ვიზა და ისიც შეიძლება არ გიწევდეს დგომა რიგში გენერალურ საკონსულოებში, მაგრამ საზღვარზე რომ გადადიხარ, მთელი აკიდო უნდა კონდეს აბუთების, რომ უკარ არ გამოგაბრუნონ, მესაზღვრემ გააჩნია როგორი თვალით შეგხედავს. საერთოდ იცით, პრობლემატიკა იოლად შეიძლება გადაწყდეს, თუ კი პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ნაწილს გულისხმობდა ხელისუფლება, ამ პრობლემებს თუ იმყისიერად ვერ ერევა, მოსახლეობას ეტყვის რეალობას. ჩვენ ვამბობდით, მე მახსოვს, ჩვენ ვამბობდით, რომ ვიზა ლიბერალიზაცია და ბუკი და შალახოს დონეზე რომ დახკრეს ბუკი და ნაღარა, ვთქვით რომ ნუპირდებით მოსახლეობას, უახლოეს 2-3 თვეში იქნება საგარეო საქმეთა მინისტრი, გამოვარდა წინა პრემიერ-მინისტრი, კი როგორ არა, არ გადაცდება ერთ კვარტალს, ვამბობდით რომ არ იქნება ასე. იმიტომ იქ არის მთელი რიგი მექანიზმები. ჩვენ ქუჩაში გარეთავართ, ხელისუფლებაში ხო არა ვართ პოლიტიკური ძალა, მაგრამ გვაქვს იმის პროფესიონალიზმი, რომ ვცოდნო და რა მოყვება ამ მექანიზმების ამუშავებისთვის დროის თვალსაზრისით. ამის ერთი წელი გავიდა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ უთქვათ ლართან დაკავშირებისას, თქვათ რომ არის ბევრი არასწორი გათვლები და შესაძლებელია ბევრი რამ, ნუ იშოთ მარჯვენა და მარცხნივ ხელს. იმიტომ რომ მოგიტანეთ ფაქტები, ესეც ხომ გამოგონილი არ არის, შედით ინტერნეტში თუ და ნახეთ ბლუმბერგის ვაჭრობა, ყოველ დღე დააჯამეთ მინისტრებო, მოადგილეებო. არ ამ ხელა ხელფასებს რომ ღებულობთ, არ გაინტერესებთ ეს? ან კიდევ ერთხელ დავამატებ მე, რამდენჯერ თქვით, რომ არსებობს სახელმწიფო სააქციო საზოგადოებები, შეზღუდული პასუხის საზოგადოებები და სიპები. 100% დაფუძნებელი და მფლობელი ამ ორგანიზაციების არის სახელმწიფო. დანიშნული ყავთ ისინ, ვინც იქ პირველ პირებად და ხელმძღვანელებად არის დანიშნული, ესენი სახელმწიფო მოხელეები, არანაირი ტოპ მენეჯერები ესენი არ არიან. აქედან გამომდინარე, არ არის სწორი გათვლები. ეს ამასაც ბევრი ფილოსოფია უნდა და ადენაურერი უნდა იყო, კონრად ადენაურერი, რომ მიხვდე, რომ არ არის საჭირო, რომ ამ ადამიანებს დაუნიშნო 25000-იანი, 31000-იანი ყოველთვიური ხელფასი, ხოლო წლის ბოლოს ისინი პრემიებთან ერთად 180, 250000, 300000 და 320000 ლარზღებულობდნენ. რა თუნდა ამას ჩემი თქმა, ვერ უნდა მიხვდეთ, რომ ესე არ კეთდება საქმე. არ არის საჭირო. ისინი ხო კერძო ბიზნესს არ წარმართავენ.
ისინი არიან ჩვეულებრივად დანიშნული ადამიანები. ჩამოთვალო ელექტროკავშირებია თუ წყალკანალია თუ კინიგზა თუ სხვა უამრავი შეიძლება. რომელია კერძო, რომელი შექმნეს იქ მისულმა ადამიანებმა? დახვდათ ეს ქონება იქ ხომ? ჩვენი გადასახადებით შექმნილი 10 წლეულები ჯერ კიდევ წინის წინა ფორმაციაში. და უცბად ამ ადამიანებს აძლევენ როგორც ტოპ მენეჯერებისთვის, ისე როგორც რუსეთში ხდება, მაინც და მაინც სუდი რომ გადმოგვაქვს ყველა მხრიდან ხელფასებს. არ არის სწორე, ესეც აზიანებს ბიუჯეტს. ან რაღაც უნდა ამ ადამიანებს კიდევ პრემიები არ გამაგიჟოთ ხალხო. ან კიდევ ერთი გუში მსაუბრობდი და მოგმართავთ, რომ ავიღებთ დეკლარაციას. ხედავთ მინისტრების დეკლარაციას, დეპარტამენტის თავმჯდომარეების, ვინც უნდა შეავსოს დეკლარაცია. ვეკითხები, ხედავთ მათ ბიოგრაფიულ მონაცემებს, საქართველო არ არის დიდი და ყველა ვინ რითი სუნთქავს, სხვა არ ვიცი, მაგრამ მე ზეპირად ვიცი, სხვა არ ვიცი რა იცის, მაგრამ მე ზეპირად ვიცი, ხომ? ეს ადამიანები არც მათი დედის მხრიდან, მამის მხრიდან ბიზნესმენები არ არიან. დიდი სულცბერგერები, შთამომავლები არ არიან. კი, მაგრამ როგორ ღებულობენ ისინი 300,000-იან, 200,000-იან, 180,000-იან ლარის კრედიტებს? საიდან? კრედიტი შეიძლება აიღო, მაგრამ უნდა დაფაროს წყაროებზეც იფიქრო. ესე იგი რა ხდება? ეს ადამიანები აპირებენ თანამდებობაზე იმდენ იქამდე ყოფნა, სანამ ბიუჯეტს არ გამოწოვენ იმ თანხებს, რაც უნდა და რითაც უნდა დაფარონ 300,000-იანი კრედიტები. ამასაც ხო ჭკვირი ჭკუა ჭკუას ხელმძღვანელობა რას ნიშნავს? იმას, რომ წარმართო შენი ის ადამიანები, რომლებსაც შენ ნიშნავ ამა თუ იმ თანამდებობაზე და გახედე, გამოხედე და მიუთითე მაინც. არ არის სწორე. ის რაც ახლა ჩვენ თქვით, რა არის აქ კრამოლური ისეთი, რომელიც ოპოზიცია ამბობს და იგონებს. ეს ყველაფერი არის ფაქტები. და ეს ყველაფერი რომ გაერთიანდა, მივიღეთ მძიმე მდგომარეობა. იმიტომ არა დღეს რო ქუჩაში გახვიდე 10-დან 9 და 10-დან 10 და 10-დან 20, ასე ვთქვათ, დღევანდელ ხელისუფლებას შვიდ ბრუნვაში ატრიალებს. არ არის ეს კარგი. იმიტომ რომ ხელისუფლება არ უნდა იყოს ისე მდგომარეობაში, რომ მივიდეს სოციალურ აფეთქებამდე და შეიძლება თუ ასე გასტანა მივიდეს და მე პირადად არ როგორ საქართველოს მოქალაქეს ერთ-ერთ რიგიც ჩვეულებრივს დავანებო თავი პოლიტიკას, ეს არ გამიხარდება. კიდევ ერთხელ ამბობ, დღევანდელი ხელისუფლება რა თქმა უნდა უკეთესია სისხლიან რეჟიმისგან განსხვავებით, მაგრამ დამთავრდა ეს ხელის გაშვერა, ხო? გადადგით ნაბიჯი წინ, მაგრამ ჩვენ ამ ნაბიჯის გადადგმას ვერ ხედავთ. კი ბატონო. გიორგი გასვიან. უწყების პრობლემა, რა თქმა უნდა, უწყების პრობლემა იმ თვალსაზრისით, რომ იქ ესეთი თანამშრომლები არიან თუ დაუდასტურდა მას ის რაზეცა საუბარი. უმძიმესი ფაქტია, გიორგი გასუიანი არ არის ის კაცი. ჩვენ ყველა ვიცნობთ, რომ ესე გაეღიზიანებინა ლამის მოსაკლავად რომ გაამეტე, გაიმეტეს ადამიანი. ამიტომ ბოლომდე უნდა იქნას გამოძიებული. შინაგან საქმეთა მინისტრი სიმპათიებს იწვევს ესეთი შვიდი წესიერი კაცის შტაბეჭილებას თორეს პირადად არ ვიცნობ მე, მაგრამ უნდა იყოს მკვეთრი და არ ჭირდება ამას კვირეობით გამოძიება, ხახნო გავიგეთ რომ წლები ვერ იძიებენ გახმაურებულ ფაქტებს, ეს კიდევ მეორე უბედურებაა ხელისუფლების, მაგრამ 2 საათში გაარკვევდი ამას, ამიტომ დააჩქარე და ზუსტად გითხარით რა და როგორ იყო და ბატონ გიორგის ხარდაჭერას მორალურს უცხადებთ ჩვენ და საერთოდ იცით ოღონდ ეს არ უნდა გაიმიჯნოს, აი როგორც ჟურნალისტია თუ მოქალაქე არის, ცნობილი თუ არაცნობილი, არავის მიმართ ასეთი ქმედებების განხორციელება არ არის დასაშვებიც კი. ამიტომ არ ჭირდება ამას კვირეები, დადეთ და გითხარით როგორ იყო, რა იყო და თუ რა მე მჯერა რომ გიორგი რასაც ამბობს მართალია და ვინც და ვინც თუ ეს ვინც დასაშჯელია უნდა დაისაჯოს აუცილებლად. ეს არის ალბათ ესეა დაიშის საერთოდ ხალებში და ბეროიაში აღმოსავლეთ სოდნევარწამს ხალ ბეროია და ხალები ქვია ალეპოს სახელი არის არაბულ არაბულად და ბერძნულად. პროცესები ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს. ჯერ ესეთი უნდა ვთქვა რომ 5 წელია იქ
საშინელი პროცესებია და რატომ ვღაც ზოგიერთებს ეხლა გაახსენდათ ის ბავშვები და ეხლა აწყობენ აქციებს. 5 წელი გეძინათ გადალოცულებო თუ გეწყინათ ალეპოს განთავისუფლება. ამას არ განვახცობ, იმიტომ რომ ძალიან დიდი თემაა და ამაზე შეიძლება საუბარი. და როიშველენ ჯერთი ეს ჩვეულებრივი ქართული კოხტა პროწობა და პროვინციალიზმი ზოგიერთი პოლიტიკოსების და ზოგიერთი არასამთავრობოების რომ ხელში შეერ რუსებისკენ. თუ გაჭირებულებო მაინც რა თემაზე რომელზეც ლაპარაკობთ, ისწავლეთ, იცოდეთ მაინც კონკრეტულად ალეპოში მარტო ასადის ჯარები არებზვიან, იქ არიან რუსებთან, იქ რუსების ხარდაჭერის გარდა არის თურქეთის ინტერესი და თურქეთის ხარდაჭერა და სამხედრო ნაწილები საზღვართან დგანან და მონაწილეობენ ირანი და ამის დასტური იყო მოსკო ირანის თურქეთის და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრების გუშინდელი ხელმოწერა სამხრივ ხელმოწერა პლუს არის იქ ჩართული არის არაპირდაპირად მაგრამ მაინც და ისრაელი და მთელი რიგი სხვა ძალები თუნდაც ოპოზიციის და სხვა ამიტომ მარტო ერთ მიმართულებით ხელის გაჩერა რომ ვიღაცას ასიამონო არ არის სწორი ეხლა რაც შეეხება რუსეთის ელჩის კვლობას, ცუდი ფაქტია, რა თქმა უნდა, ცუდი ფაქტია, ტელევიზორში უყურეთ ცოცხალ სახსალამათკაც ზურგში როგორ ესვრიან, როგორ შეიძლება ამის ეს უმძიმესი ფაქტია, მე მახსენდება ასევე მკვლელობა და მთელი საელჩოს ამოწყვეტა რუსეთის 1829 წელს თეირანში, როდესაც რუსეთი საგანგებოდა სრულუფლებიანი ელჩი გრიბოედოვი მოკლეს, ხმლებით აკუწეს ქართველთა სიძე ჭავჭავაძის მეუღლე მაშინაც ძალიან სიტუაციები სხვა იყო მაგრამ მაშინაც წინაპირობა იყო ის რომ პოლიტიკური დაპირისპირება იყო მთელი რიგი ინტერესები იყო ჩადებული თეირანში მომხდარ საკითხთან დაკავშირებით და რაღაც დაახლოებით ასეთივია ახაც მაგრამ რუსეთი გამოცდილია პოლიტიკური თვალსაზრისით მას ძალიან დიდი გამოცდილება დაუგროვდა საუკუნეების მანძილზე ახლო აღმოსავლეთში მუშაობის და ისინი ამ მკვლელობის ამ ცუდ ფაქტს არ გადააყოლებენ ორ ქვეყანა მე ესე ფიქრობ ორ ქვეყანა შორის ხელმეორე დაპირისპირებას ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდება პირიქით შეიძლება პოლიტიკური დივიდენდებიც კი აიღონ ამ თვალსაზრისით მათ გამოიყენონ ეს იმ თვალსაზრისით რომ აი ყველა გზა ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში შეიძლება გამართლებული იყოს და მრავალი კიდე სხვა მიმართულებით საინტერესო მათთვის საინტერესო პროცესები წარიმართოს თვითონ ეს ფაქტი ისევე როგორც ბერლინში ისევე როგორც ციურიხში მომხდარი რა თქმა უნდა ძალიან ძიმე ფაქტებია და მე კიდევ ერთს ვიტყვი მე როგორც თქვათ ორიენტალისტი მეცნიერი აღმოსავლეთსოდნე არამხოლოდ როგორც პოლიტიკოსი რომ სასაცილო და სამარცხვინოა სოფლიოს ვითომ ბრძოლა ტერორიზმისათვის დღეს სოფლიოში ტერორისტ არ ებრძვიან ან თუ ან არიციან როგორ ებრძოლან ძალიან ეჭვი მეპარება რომ ძალიან მაღალი დონის სპეცსაფსო ხორება ეს არის უცოდნე უბრალოდ მათ აწყობთ ზოგი იმ მიმართულებით განვითარება ახლო აღმოსავლეთში პროცესების რაც მიმდინარეობს 11 სექტემბრის შემდეგ თითქოს მთელი სოფლიო დაირაზმა ტერორიზმისკენ მაგრამ ტერორიზმი კი არ შემცირდა 100%-ით გაიზარდა ვიღაცას ჭირდება და არ უნდა იყოს ტერორისტების დაყოფა. ჩემი ტერორისტი, შენი ტერორისტი, ზომიერი ტერორისტი, ცუდი ტერორისტი, ეს სახელმწიფო თუ ებზვის და ამარცხებს, დამარცხებისკენ მიდის იმ რეგიონში, ამარცხებს ტერორის საშინელებაა და ახ ნახეთ ჰუმანიტარული კატასტროფა. შენ თუ ებზვი და ბომბავ და შემთხვევით 90 შენი ქვეყნის მეზობელი მოკავშირე ქვეყნის ჯარისკაცი გაანადგურე და ასევე ბავშვები დაიხოცა და ასევეს, ეს შემთხვევითია და რა მოხდა? აი ესეთი სამმაგი სტანდარტებით რო თამაშობენ და კოხტა პროწობენ მთელ სოფლიოში ტერორისტთან, იმიტომაა რომ ტერორიზმი გრძელდება და გაგრძელდება თუ არ შეიცვლება ერთიანი ფრონტით, სისტემური მიდგომა თუ არ იქნება და კიდევ ერთს ვიტყვი, არ შეიძლება ტერორის ერთი ნაწილი ებრძოდეს და მეორე ნაწილი მას იარაღით და საწვავ საპოხი მასალით და ტექნიკით და ჰუმანიტარული დახმარებით ამარაგებდა. როდესაც გაიხსნა ეხლა გაყარეს დაიშის წარმომადგენლები ალეპოდან ზოგი დახოცა ზოგი გაიქცნენ მათი იქ ბავშვები შიმშილით კვდებოდნენ და მათი საწყობები გახსნეს და გადაჭედილია და ათას სხვადასხვა ქვეყნიდან მიღებული ჰუმანიტარული დახმარებით ეს პირდაპირ მათ არ მივიდათ მაგრამ მოსაზღვრე ქვეყნებიდან მივიდათ როგორ დადასტურდა ტოიოტა ჯიპების ფაქტთან დაკავშირებით გადაცეს ზომიერ ტერორისტებს
და ამ ზომიერმა ტერორისტებმა თავის მოძმე სულიერ ძმებს დაიშის წარმომადგენლებს მისეს ეს ტერორისტეს და ამ ტოიოტა მანქანებზე დააყენეს, შემდეგ დაზგის და სხვა ტყუიამფრქვევები და ამით ხრეტდნენ ადამიანებს. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნუ თამაშოთ ბატონებო და ეს თბილისში ეხებათ, განსაკუთრებით რომ ერთი ამბავი ატეხეს, საშინელება იყო შარლი ებდოს რედაქციის ტერორისტული აქტი, მაგრამ მეორე დღეს 220 სტუდენტი ერთ-ერთ აღმოსავლეთის ქვეყანაში ცოცხლად დამარხეს. ბავშვებს ხელი გამოჭრეს, სხვებს ტყავი გააძრეს, სხვებს ცოცხლად, სხვები ჩაქოლეს და ის არ ახსოვდათ. იმაზე მიტინგები არ ჩაატარეს, მაგრამ ეს სვეცკაობა ახსოვდათ, ეს ხელის რომ მოდიოდნენ და თბილისის დარბოდნენ. ამიტომ არ გჯერა თქვენი და იმიტომ არა თქვენს მიერ ჩატარებულ ვითომ გულყრებზე და გულის ტკივილზე ბავშვებზე ვითომ, ბავშვებს გვერდში დგომა უნდათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ვითომ სვამბობ, ორკინკილა კაცზე მეტი არ მოდის. იმიტომ რომ არ ჯერათ თქვენი ასეთი დგომა, ასეთი მოქმედებებით. პირიქით გამახიზიანებელია. საქართველოს თავისი პრობლემები აქვს, უზარმაზარი პრობლემები გვაქვს ჩვენ და ახაც ჩვენი ზოგიერთი პოლიტიკური ძალების კოკეტკობა თეიმურას ხევისთავიზმი თავზე მიწები წაგვართვეს, ოკუპაცია, ცოცავი ანექსია ჩვენს ტერიტორიაზე, ჩვენს კონტროლირება ტერიტორიაზე თანამოქალაქეებს იტაცებენ და ხრეტენ. ლაივში დავინახე ჩვენ 4 გვარის დამავიწყდა იმ ახალგაზრდის და ამ დროს გინდა თუ არა რეზოლუციები მიიღოს პარლამენტმა ბავშვები რომ დაიხოცნენ. ამაზე განცხადება გასაკეთებელი, მაგრამ ამის ფონზე კიდევ გინდა თუ არა ჩამოვასახლოთ, ჩამოვიყვანოთ შერჩევით მაინც ტოლვილები სირიიდან. ეს არის ქართველი ხალხის დაცინვა. დაცინვა, იმიტომ რომ 480,000 ტოლვილი ხავს და ვერ მიგიხედავს შენ. და სად გარბიხარ? კიდევ ერთხელ ვამბობ მე, ყველას დაუჭირე მხარი, მაგრამ როცა გაქვს ამის საშუალება, როცა არა გაქვს საშუალება, რა უფლება გაქვს? ჩამოყავს ისინი. სახლი არა აქვს ამ ხალხს, კარი არა აქვს, სამუშაო არა აქვს ჩვენს ტოლვილებს. და ვამბობთ რომ ეხლა სირიელი ტოლვილები დავიმატოთ. ან ჩვენ ყავს ის სპეცსამსახურები, რომლებიც გაფილტრავენ, დასავლეთში ვერ მოახერხეს ეს ტოლვილების სახით რომ შევიდნენ ტერორისტები. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ პოპულიზმს მოვეშვა და მივხედოთ ჩვენ ქვეყანას.